Ne yapıyorsun burada? აქ რას აკეთებ? Bu ne? რა არის? იმის მტკიცებულება, რომ ესკიზები მე არ მომიპარავს. თუმცა არ ვიცი, საკმარისი იქნება თუ არა ეს შენთვის. Buna ihtiyacım yok. ეგ არ მჭირდება. Sana iyi. მჯერა შენი. დიდი მადლობა. თუმცა ძალიან გვიანია. Bak Eda. მომისმინე ედა. Bunun seninle bir ეგ შენ არ გიკავშირდება. Benimle ilgili. ეგ მე მეხება. Ben kimseye ვერავის ვენდობი. Ve güvenmem için de bir ispata მტკიცებულება ihtiyacım var. მჭირდება ნდობისთვის. რა კარგია. Haklıydın. მართალი იყავი. Dediğin şey de doğru. მართალი იყავი იმაში, რასაც ამბობდი. Bir insanın birine güvenmesi იმისთვის, için რომ ეენდო bir ვიღაცას, ადამიანს არ უნდა სჭირდებოდეს მტკიცებულებები. Yani ne olursa მის olsun უნდა ენდოს, güvenmeli. რაც არ უნდა მოხდეს. Ve მე შენ ben გენდობი. sana güveniyorum. თავიდანვე უნდა გეთქვა, რომ ასეთ რამეს არ გავაკეთებდი. ჩემ სიამაყეს ეხებოდი, მამცირებდი, მსჯიდი. მაგრამ ამან ძალიან მაწყენინა სერქან. ქაანმა გააკეთა. მელო მოატყუა, მეგობრად მოაჩვენა თავი. ჩვენ სახლში შემოვიდა და სურათები გადაუღო. აქ მეილებია, სურათები მისი ტელეფონით გადაღებული. Bu oyun bitmiştir Serkan. ეს თამაში დამთავრდა სერქან ბოლათ. Bir daha asla აღარასოდეს აღარ დავბრუნდები. Elveda. მშვიდობით. Amerikalı bayıldı. ამერიკელს ყველაფერი მოეწონა. ნახაზი მიიღეს. ყველაფერი რიგზეა. Evet. ყველაფერი რიგზეა. Her şey yolunda. Eda nerede? ედა სად არის? Gitti. წავიდა. Bunu bırak. ამის დასატოვებლად მოვიდა. ეს რა დოსიეა? Kaan yapmış. ქაანმა გააკეთა. Ne var bu dosyada peki? დოსიეში რა არის? İşte yaptığına dair მტკიცებულება imისა, რომ მან გააკეთა. kanıtlar. E abicim ne duruyorsun? ძმაო, რას დგახარ? Git. წადი გოგოს პატიებას თხოვე. მიდი, გაიქეცი ძმაო. მოუბოდიშო? Özür. Evet. დიახ, özür. მოუბოდიშე. Bir kelimemiz var ასეთი bizim სიტყვაც böyle გვაქვს. თუ გინდა ლექსიკონში ნახე, იმიტომ რომ შენ არ იცი შენ საცოლეს როგორ უნდა მოექცე. E tabii sen ხომ ასეა? beyimiz böyle nişanlısı. ცხოვრებაში პრიორიტეტები გვაქვს. ის, რაც პირველ ადგილას უნდა დავაყენოთ. Bizim hayatımızda რასაც ყურადღება უნდა მივაქციოთ. öncelik, özel, პატიება ვითხოვოთ. özür gibi şeyler var ama Tamam Engin. ნუ ვალოდინებ დიდხანს სტუმარს. Ben geleceğim biraz. მალე მოვალ. Nasılsın Melo? როგორ ხარ მელო? როგორ ვიქნები? Kandırılmış, მოტყუებული, kırgın, ნაწყენი, üzgün გულდაწყვეტილი ama და öfkeli. გაბრაზებული. Geçici. გადაგივლის. Sen merak etme. შენ არ იღელვო. O Kaan ყველაფრის გამო, რაც ქან ქორადაღმა გადაგატანინა, პასუხს აგებს. Nedir bu erkeklerden რას არ çektiğimiz ვიტანთ bizim ya? კაცების გამო? Yo, არა, iyiyim ben. კარგად ვარ. Yani ანუ toparlarım ben. გავმაგრდები. Dadam, დადა, sen ne შენ რა yapacaksın ქენი eniştemle სიძესთან barışabildin mi? შერიგდით? Ay Melo ya. ისევ მელო, Ay daha yeni ძლივს დაწყნარ და რას akეთებ? Ben o eniştem წავედი და იმ beyefendiye შენ gittim, სიძეს suçsuzluğumu დავუმტკიცე, რომ kanıtladım უდანაშაულო ვარ. Melo. Kanıtladım. დავუმტკიცე, Ama მაგრამ bana მან hırsız ქურდი dedi. მიწოდა. Söylediği her თავისი şeyi სიტყვები geri უკან alması უნდა gerekirken, წაეღო, benden პატიება özür უნდა dilemesi ეთხოვა. gerekirken Ne yaptı? რა ქნა? Ne yaptı Melo? რა ქნა მელო? Suratıma baktı თვალებში Melo, მიყურებდა. böyle suratıma baktı. აი ასე მიყურებდა თავისი რობოტული გამოხედვით. Baktı. Hiçbir şey yok gibi. არც არაფერი მუთხოვია, არც ბოდიში მოუხდია, არც ის უთქვამს, რომ ნანობს. კარგი, შეიძლება შენი ცხოვრებიდან წავიდე, შეიძლება დავშორდით, შეიძლება გამიშვი, მაგრამ ადამიანი ცოტა უნდა დაფიქრდეს. ანუ უნდა ეთქვა, რომ შეცდომა დაუშვა. შეცდომა დაუშვა, რომ არ დამიჯერა. ყველაფერი ასე მარტივად არ არის. ამ იერიდან სერქან ბოლათი აღარ არსებობს. არა. რომც მოვიდეს, მე აქ არ ვიქნები. არა. არა. არა, არა. არა, რომც დარეკოს. Al bunu da diksen. Al. კარგი, ყველაფერი ნათელია. ეს აიღე და დარგე. Eski günlerin hatırına წარსულისა პატივცემულოდ რაღაც წინადადებას გაიკეთებ, ქაან. სამართლიან ფასად მომყიდი კომპანიას, მე კი აქედან წასვლის საშუალებას მოგცემ. Peki. კარგი. Sen როგორც bilirsin. გინდა. Osman iş მერე ვეღარაფერს გააკეთებ. ყველა წავიდა. Sen kimle შენ ვის ელაპარაკებოდი? Kaan. ქაანს. Artık bir kurtuluş yok. ამ იერიდან თავს ვეღარ უშველის. Bitireceğim onu. მე მას გავანადგურებ. Kaan'ın peşine düştün ქაანს yani. აედევნები? Ne yapacaksın და peki? რას აპირებ? ძველ სერქანად გადაიქცევი და დილამდე იქნები ოფისში. Sabahlara kadar ofiste mi takılacaksın? Ya oynadığımız oyun da საქმეები გაუფუჭდა. Ekolojik otel არ დარჩა პროექტი ეკოლოგიურ სასტუმროსთან დაკავშირებით. Aynı zamanda სხვათა შორის, სასტუმროს სერტიფიკატიც წაართვეს. Sen zaten შენ ისედაც ყველაფერი დაგეგმე, ძმაო. Ne yaparsan merak მე შენ მოყვები, რაც არ უნდა გააკეთო. Ama მაგრამ asıl soru ასეთი şu. კითხვა მაქვს. Eda mevzunun ედასთან რა ქენი? Gerçek suçlu ნამდვილი დამნაშავე თუ არ დაიჯება, მაშინ ბოდიშის მოხდასაც არა აქვს აზრი. Vallahi içimi გეფიცევი ცუდად გავხდი. Hadi yürü abi şimdi. წამოდი ძმაო, ადექი. Ne yapıyorsun Engin? რას აკეთებ ენგინ? მიდი ადექი, მივდივართ. წამოდი, გავისეირნოთ. Hadi abi. წამოდი ძმაო, წამოდი, წამოდი, წამოდი. წამოდი. კარგი, კარგი. Resmen sandalyesiyle kaçırıyoruz. ადამიანს პირდაპირ სკამით ვიტაცებთ. Oh. Vallahi ne iyi გარეთ geldi ya. გამოვედით. სუფთა ჰაერი გადავყლაპეთ და მოგვიხდა ძმაო. Eskiden bilardo falan ადრე ბილიარდს ვთამაშობდით, გახსოვს? ახლა აღარ ვაკეთებთ მაგას. Ben anlamıyorum. ვერ გავიგე როდის გადააკეთეს აქაურობა. სიმწვანე და სიცარიელე იყო. რა საჭიროა ეს ყველაფერი? Ne gerek var? Ya seni 2 dakika dışarı გარეთ 2 წუთით გამოგიყვანე, რომ გვესაუბრა, ხმა მოგვეღო. შენ კი იმაზე ლაპარაკობ, რომ აქ სიცარიელე იყო და რა საჭირო იყო ეს ყველაფერი. Sana ne kardeşim? შენ რატომ დარდობ ძმაო, დაივიწყე. İşimiz bu Engin. ეგ ჩვენი სამსახურია ენგინ, რა ვქნა. Eski Serkan olmaya çalışma. მაგალითად ნუ ეცდები გახდე ძველი სერქანი, იმიტომ რომ აღიარე, რომ ედამ შეგცვალა. Değiştirdi. Şu an ერთადერთი რაც ახლა უნდა გააკეთო, edasთან დარეკო. სულ ეგ არის. არა, ვერ დაურეკავ. Gelmez. არ მოვა. Benim en güzel yapacağım უმჯობესია საქმე şey უპოვო. ona bir iş bulmak. İş. საქმე? ჰა. Yani sen იმის ნაცვლად რომ უთხრა შენ საცოლეს რომ გიყვარს ის და მისი დაბრუნება გინდა ეტყვი რომ ახალი საქმეა და დაბრუნდეს? Evet. ხო. Yani daha უფრო სწორად, ქანის ეკოლოგიური სასტუმროს პროექტი. Şu Kaan'ın ekolojik projesi var ya. Geri ხო. alacağım onu. უკან დავიბრუნებ. Pardon. უკაცრავად, შეგიძლია გაიმეორო ძმაო, იმიტომ რომ ქაანმა წაგვართვა ეგ საქმე. O işi bizden aldı. Evet. დიახ, მაგრამ ისეთ მდგომარეობაში ჩავაგდეთ, რომ ფული არ დარჩა გასაგრძელებლად. ხომ იცი რომ ეკოლოგიური პროექტი ძვირიანია? Otel dediğin şey გასაგებია? çok pahalı bir şey. ამიტომ რაღაც უნდა ვიპოვო. Tamam mı? Yani o yüzden benim onun bir açığını bulmam lazım. E iyi tamam. კარგი, მაგრამ როგორ არის ედა ეკოლოგიურ პროექტთან დაკავშირებული? Tasarım fikri. ნახაზი ედამ შემოგთავაზა. Vay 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 vay. Serkan Bolat. სერქან ბოლათი საცოლის ნახაზს უკან იბრუნებს. შესანიშნავი ჟესტია. Harika bir hareket ama მაგრამ ჩემო ძვირფასო ძმაო, გულით რომ გეთხოვა პატიება, შენთვის უფრო მარტივი იქნებოდა. daha basit olurdu senin შენ için. თვითონ Yine de გადაწყვიტე. sen bilirsin tabii. Öyle basit şeyler yapamam ben. მარტივ რაღაცებს არ ვაკეთებ. Ne oldu, neyi? Bakıyorsun? რა არის ეს? რას უყურებ? კაბას. Ne olmuş elbiseye? რა სჭირს კაბას? Sence Eda'ya bu შენი აზრით ეს კაბა ედას რომ უყიდო ჩაიცვამს? Ne bileyim giyer. არ ვიცი ჩაიცვამს თუ არა. შეეშვი, დავლიოთ რამე. არა, არა, შენ ხომ იცი. ლამაზია. Yani bayağı güzel და ყვავილებიანი. çiçekler falan var. ყვავილებიანი? Hadi gel, gel. მოდი, წამოდი. სად? წამოდი. ძმაო, შეეშვი კაბას. მოდი. Bu şu elbise. არა, შეგიძლიათ ეს კაბა გვანახოთ? უსუნე? Neden? რისთვის? უსუნე, უსუნე. რას აკეთებ? ნიშანი სერქან ბოლათისთვის შესვლა აკრძალულია, როგორია? ძალიან გასაგები. ძალიან კარგი. ჩემი აზრითაც კარგია. წამოდი ტერასაზე. შენ წადი და მეც მოვალ. ერთად წავიდეთ. კარგი, წავედი. სერქან ბოლათი ჯადოქარი იყო. მართლა, მან ისე მომაჯადოვა, რომ ჩემში სიძულვილი აღარ დარჩა. ჩემი თვალები ვეღარავის ხედავდნენ. ჯადოქრობა გაქრა ისევე, როგორც თავად ჯადოქარი. სიმართლეს უნდა გაუსწორო თვალი და გონს მოვიდე. Görüp kendini toparlamak düşüyor. ედა არ ჩამოდის? არ ჩამოდიან. ინმიოლარ. საინტერესოა რაზე ლაპარაკობენ იქ. გეგონება მათი მეგობრები არ ვიყოთ. მარტო უნდათ დარჩენა. İstiyorlarmış. ჩვენც გვინდა მარტო დარჩენა, მაგრამ Benle mi? ჩემთან? არა. შენთან არა. იქნებ სახელი შევიცვალო. თითქოს მელო ცუდს იზიდავს, მელანქოლიას, გულდაწყვეტას, დრამას. იქნებ ჩემი ცხოვრება ჩემი სახელის გამოა დათარსული. აბა, ინებეთ. გემრიელად მიირთვით. დაო აიფერ ლიმონათის დანახვა აღარ მინდა. ღმერთო. ქანმა წინაზე იმ დღეს ლიმონათი. აი, ლიმონათა. Ama yani ვფიქრობ, არ უნდა გაეკიდო უპასუხო სიყვარულს. kadar bağlanmamak lazım diye სიმართლე გითხრა, ასე თუ ისე, გონება და ლოგიკა ხომ არსებობს? შენი დანახვა თუ არ უნდათ, უნდა წახვიდე. მართალია. Uzaklaşacaksın. ხო, მართალია. Sen içeri gitsene. სახლში შედი. Uyusana. წადი, დაიძინე. Sirteki çocuk მიდი, istersen. წადი. Ama onun arkadaşı მისი olmasan მეგობარი რომ არ ყოფილიყავი. Sirius. სირიუს, რა არის ეს? Bunlar? Şaka mı yapıyorsun? ხუმრობ? Ha? Eda'nın საძილე uyku ნიღაბი, maskesi, ედას terliği, ჩუსტები, fırçası. ჯაგრისი. Eda Hanım'ı özlediyse demek ესე ki. იგი ენატრება ქალბატონი ედა. ამბობენ რომ ცხოველები ძალიან გრძნობი არეები არიან. Günaydın დილამშვიდობისა, სეიფი. Bak yine kötü kötü bakıyor ისევ bana. ცერად მიყურებს. ვერაფრით ვერ შემიყვარა. Sirius. სირიუს, Canım biz şu an seninle ძვირფასო aynı ერთნაირად ვფიქრობთ მე და შენ. Ne o? რა არის ეს? Hediye mi aldınız? საჩუქარი იყიდეთ? Kime diye sormayacağım. არ ვიკითხავ Eda Hanım ვისთვის. olmadığına göre. ვინაიდან ქალბატონი ედა არ არის, როგორც ჩანს ქალბატონი სელინისთვის არის. სეიფი. Seyfi ya. სეიფი, სეიფი. Yapabilir. შენ შეძლებ. Yaptım. Bu Selin Hanım'a შევძელი. nişanlısı olduğunu დროა ქალბატონ სელინს შევახსენოთ, რომ საქმრო ყავს. vakti geldi. Ben çıkıyorum. მე გავდივარ. Hadi görüşürüz. დროებით. Aa, şey, თქვენი საჩუქარი? hediyeniz? საჩუქარი. O kadar დიდხანს düşünüp ფიქრობდით, almışsınız. იყიდეთ. Her fırsatta ყოველი შესაძლებლობისთანავე მიყებ. იცოდე ვბრაზობ. Günaydın. დილამშვიდობისა. Seyfi. სეიფე, Serkan სად nereye? წავიდა სერქანი? Ay bilmiyorum, არ ვიცი. söylemedi küçük bey. ახალგაზრდა ბატონს არ უთქვამს სად მიდიოდა. Bu sefer Eda ile როგორც ჩანს, ayrıldılar ამჯერად galiba. ედას მართლა დაშორდა. Belki იქნებ ამჯერად ქალბატონმა edამ მიატოვა ბატონი სერქანი. Sen saçma იქნებ sapan აღარ ვილაპარაკოთ ამ სისულელეებზე. Günaydın. დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ალფთეკინ. დილამშვიდობისა. Yine mi böyle ისევ სპორტული სტილი? Neyse ben კარგი, არ βერევი. karışmıyorum. Bir şey არ yemeyecek misin? შეჭამ? Ayakta takılıyorsun. ასე რომ დგახარ. Aç değilim. არ მშია. ყავას დავლებ და კომპანიაში წავალ. სხვათა შორის კომპანიის ხსენებაზე ალფთეკინ. Dün bütün gün გუშინ Emel'i მთელი დღე aradım, ვურეკავდი telefonu ემელს, kapalıydı. მაგრამ ტელეფონი აქვს Sekreter გამორთული. dedi 24 მდივანს saat 24 telefon საათი უნდა უმუშავებდეს Emel işten ტელეფონი. ayrıldı. ემელი სამსახურიდან წავიდა. Bulamadım henüz. ჯერ არ მიპოვია მისი შემცვლელი. Emel რატომ niçin წავიდა? işten çıktı? Kocasına Antalya'dan მის iyi bir ქმარს iş კარგი teklifi სამსახური gelmiş. შესთავაზეს Onlar da oraya ანტალიაში და იქ გადავლენ. taşınacaklarmış. Ha. ანუ Yani yeni ახალ sekreter მდივანს ეძებ? Bazı başvurular რეზიუმეები var ama გამოგზავნეს CV'lere უკვე, bakma მაგრამ vaktim olmadı. დროის უქონლობის გამო ჯერ არ მინახავს. როგორ მე ვნახავ. Bana müsaade. თქვენი ნებართვით წავალ, დროებით. İyi günler. კარგად იყავი. კარგად იყავით, დროებით, კარგად იყავით. Yandık. დაგვერხა, რა უნდა ვქნათ? ემელი მთელ ინფორმაციას გვაწდიდა. თქვენი ხელფეხი იყო ფაქტობრივად. ახლა რა უნდა ვქნათ? ახლა რა უნდა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? Yeni sekreter თვითონ შევარჩევთ ახალ მდივანს. Seviyorum მიყვარს sizin თქვენი გონება. Mersi. მადლობა. Fikret Bey. ბატონო ფიქრეთ. Merhaba, nasılsınız? გამარჯობა. როგორ გიკითხოთ? კარგად სერქან, შენ როგორ ხარ? ჩვენი ფერია როგორ არის? Çok teşekkürler. კარგად, დიდი მადლობა. Kusura bakmayın, rahatsız მაპატიეთ რომ გაწუხებთ, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი საქმეა. დარწმუნებული ვარ გაიგეთ დიზაინი რომ მოგპარეს. Tasarımımız çalınmıştı. დიახ. წარსულს ჩაბარდეს. Sağ olun. მადლობა. Çözdük sorunu da. პრობლემა მოვაგვარეთ. Çalan kişi ქაან ქარდაღმა Kaan მოიპარა Karadağ'mış. დიზაინი. როგორ? ქაანმა გააკეთა? Evet. Sizi დიახ. uyarmam gereken უნდა bir konu var. გაგაფრთხილოთ ჩვენს Bu ეკოლოგიურ ekolojik პროექტთან projenizle დაკავშირებით. alakalı. ქაანი ვერ გაუმკლავდება ამ Kaan bu საქმეს. işi hakkıyla yapamayacak. მას არა აქვს ფინანსური შესაძლებლობები და ის ვერ მოასწრებს გაწერილ დროში მის zamanında შესრულებას. yetiştiremeyecek projeyi. სერქან სრულიად გენდობი შენ, მაგრამ უფრო ზუსტი მტკიცებულება მჭირდება, ხელმძღვანელობას რომ შევატყობინო. Yo merak etmeyin. არ იღელვოთ, მტკიცებულებას გაჩვენებთ, რომელიც მე მაქვს. კარგი, მაშინ შენ ზარს დაველოდები. ეს საქმე შენი უნდა იყოს. Harika. შესანიშნავია. Yani işi geri alırsan ამ საქმეს თუ მივიღებ ერთი პირობა მექნება. რომელი? Otelin tasarım fikri სასტუმროს დიზაინის იდეა ედას ეკუთვნის, მინდა ედასთან ერთად ვიმუშაო. სხვანაირად არც მიფიქრია. Harika. დიდებულია, მადლობა. Sen misin? შენც აქ ხარ? Ne bakıyorsunuz ya? რატომ იყურებით? ბოლად? ბოლად? სერქან ბოლად. სერქან ბოლად. Günaydın. დილამშვიდობისა. Eda burada mı? ედა აქ არის? სატელეფონო ზარებს არ პასუხობს. Eda'ya ulaşamazsınız. Boşuna ედას ვერ uğraşmayın დაუკავშირდებით, Serkan Bey. ტყუილად არც ეცადოთ ბატონო სერქან. onu იქნებ ედასთან განვიხილო ეგ ფიფი. Biraz önemli bir konu. მნიშვნელოვანი საქმე მაქვს. Serkan bugün სერქან დღეს შაბათია, ნებისმიერ შემთხვევაში ვერ დაუკავშირდები ედას. მაგრამ თვითონ თუ მოინდომებს დაგირეკავს. Ceren ama დიახ, ჯერენ, მაგრამ ვერ მოვიცდი ამდენ ხანს. Bekleme. მაშინ არ მოიცადო. Kadınların ქალების გულის გატეხვაში ლიდერი ხარ და ის მეორე შენი მტერი ხო? ერთნაირები ხართ. Eda sizinle ედას görüşmek არ უნდა istemiyor. თქვენთან Nerede olduğunu ლაპარაკი söylememizi და გთხოვა არ გვეთქვა მისი ადგილსამყოფელის შესახებ. Ayfer Hanım. ქალბატონო აიფერ, Merhaba. გამარჯობა. გამარჯობა. Sizden yeğenimden ხომ გთხოვეთ uzak თავის durmanızı შორს rica დაიჭირეთ etmiştim მეთქი Serkan ჩემი Bey. ძმისშვილისგან ბატონო სერქან. დიახ, მართალი ხართ, მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია. O iletişime თუ მოუნდება geçmek თვითონ isterse დაგიკავშირდებათ, geçer ხომ ასეა? zaten. Öyle değil mi? O benimle ეს არ Neyse. კარგი. Belli ki rahatsız მაპატიეთ რომ ettiniz. შეგაწუხეთ. Kusura bakmayın. შეხვედრამდე. Görüşmek üzere. Ciao, ciao. კარგად. İnanılmaz. წარმოუდგენელია. Melek. მელექ, Bak მომისმინე. Kaan'la olanları ქაანზე გავიგე. çok üzüldüm. ძალიან ვწუხარ. Sen onun nasıl iğrenç ძალიან კარგად ვიცი როგორი აუტანელი ტიპია. ამის ახსნას ვცდილობდი ედასთვის. Kaan'ın nasıl არავითარი biri olduğuyla ქაანი არ ilgilenmiyorum. მაინტერესებს Ayrıca და Eda ile ვერავინ arabada ჩაერევა hiçbir ჩემი adam და ედა giremez. ურთიერთობაში. Kolay gelsin. წარმატებები. Melek. მელექ, Beni ვიცი hala რომ ჯერ sevdiğini კიდევ gayet iyi გიყვარვარ. biliyorum. Hayır sevmiyorum არა, Serkan არ Bey. მიყვარხართ μπატონო სერქან. Bey, ბატონო, hani ben senin მე ხომ შენი სიძე ვიყავი. Ama მაგრამ siz ედას ძალიან აწვენინეთ. Hiç hak მას ეს etmiyor არ bunları. დამუსახურებია. Biliyorum. ვიცი. O yüzden düzeltmek ამიტომაც için ona ვცდილობ ulaşmaya მასთან çalışıyorum ama დაკავშირებას. ulaşamıyorum. ყველაფერი რომ გამოვასწორო, მაგრამ ვერ ვუკავშირდები. Sizin თქვენი დაშორების ayrılmanızın ერთ-ერთი მიზეზი sebeplerinden მე biri ვარ. de benim tabii. Ama vallahi მაგრამ bilsem რომ yapar ვცოდნოდა mıydım? ასე Gerçekten მოვიქცეოდი? yapmazdım. Biliyorum Melek. ვიცი მელექ. O yüzden bana yardım ამიტომ et. დამეხმარე ამ İşi საკითხის გადაჭრაში. სად არის ედა? Benden de ჩემგან არ გაგიგიათ. Tamam. კარგი. Tam vaktinde კარგ დროს geldin. მოხვედი. Omlet oluyorsan ომლეტი geç ben თითქმის geliyorum. მზადაა. შენ დაჯექი ახლავე მოვალ. არა, ყავას დავლებ და წავალ სელინ. O kadar როგორ uğraştım, ვეცადე და kahvaltı არც ისაუზმებ ჩემთან ერთად. Selincim sadece სელინ, kahve ყავას დავლებ და სამსახურში წასვლა მინდა. Lacivert olan daha ვფიქრობ, güzel ამ bence bu მაისურს tişört. ლურჯი უფრო მოუხდება. Yapma Selin. არ გინდა სელინ. Ferit sorun ფერით, ნეისე. რა პრობლემაც არ უნდა იყოს. რა პრობლემა? Ferit ფერით გთხოვ. Bir sorun yok Selin. არანაირი პრობლემა არ არის სელინ. ვერ გავიგე რას გულისხმობ. sorun var. ფერით, პრობლემა არის და ის, რომ ამას ჩემთან არ განიხილავ, უფრო დიდი პრობლემაა. სელინ, შემიძლია სამსახურში წავიდე. Abicim neredesin sen? ძმაო, სად ხარ? ერთ დიდ ადგილს ვეძებ ստամბულში, ბაღით, შუქურასთან, ენგინ. Deniz დიდ ბაღს ეძებ შუქურასთან? fenerinin yanında büyük bahçeli bir yer mi var? რას აკეთებ Ne იქ, işin var ძმაო? abi? რა Deniz შუქურაა? feneri falan. Neyse tamam. კარგი, კარგი. Sormuyorum. არ გეკითხები, sorgulamıyorum. დაკითხვას არ გიწყობ, წარმატებები. მადლობა. Neredeymiş? სად არის? Ne bileyim არ ვიცი, თქვა რომ რაღაც დიდ ბაღს ეძებს შუქურასთან ახლოს, თუ რაღაც მსგავს. ვერც კი გავიგე. ვერც მე გავიგე შენ რა თქვი. იქნებ საქმეს ეხება რაღაც ახალი პროექტი ხომ არაა? ფიქრობ, ვიცი რაზე ფიქრობს ბატონი სერქანი და რის გაკეთებას ცდილობს. Galiba biliyorum. იმიტომ რომ მე და ის ძალიან ვგავართ. ერთნაირად ვაზროვნებთ. ამიტომ მგონი ვიცი რასაც აკეთებს. Ne yaptığını. Erdem, ერდემ, ben bugün sana izin დასვენების veriyorum დღეს ya. გაძლევ. მართლა. Valla sen git წადი ve დაისვენე. kafanı dinle. Kafa izni yap. sen დაისვენე bugün. დღეს, მიდი. Ya bugün Fifi ფიფი მუშაობს დღეს. O yüzden ამიტომ dedim çok ძალიან yoğun ბევრი უნდა çalışmam ვიმუშაო, რომ lazım დავივიწყო. için. ის ძალიან ბევრს მუშაობს. Çalışıyor. Ben როგორმე უნდა მოვიშორო აზრები. როგორმე უნდა დავისვენო. იმიტომ რომ Çünkü Engin, ენგინ, biz öğlen იქნებ seninle ერთად yemek mi წავიდეთ სასადილოდ. Eğer yemek yiyelim falan ერთად ჭამას თუ შემოგთავაზებს, არ დათანხმდე. Çok iyi olurdu. ძალიან კარგი Ama იქნებოდა, ben მაგრამ bugün სხვა ადამიანს başkasına დავპირდი, söz ფირილ. verdim ya Pırıl. Ne yazık ki öyle oldu. Vallahi bugün სამწუხაროა, ასე რომ გამოვიდა. Zaten თანაც işler de ბევრი yoğun. საქმეა. Benim yemek yiyebileceğim გამიმართლა დღეს ჭამას რომ შევძლებ. Suzan, სუზან, შეგიძლიათ მომიტანოთ რამე? Tabii hemen დიახ, ახლავე მოგიტანთ ბატონო ენგინ. Al çıktı კარგი yani. აიღე. Al. აიღე. İyi. Kolay gelsin. წარმატებები. Daha sağlıklı ჯან მთელები büyürün. გაიზარდეთ. Daha güzel უფრო ლამაზად აყვავდით. Yüklerinizden მაშინ ცხოვრება ayrıldığımızda ჩვენთვის hayat çok daha ყველასთვის güzel olacak ბევრად hepimiz მშვენიერი için. Güvenin გახდება. bana. Tamam. მენდეთ. Bazı yapraklarınız კარგი, solmuş შეიძლება olabilir. ზოგიერთი ფოთოლი İlgiye დაჭკნა, ihtiyacınız შეიძლება ყურადღება olabilir. გჭირდებათ. Ama hayat მაგრამ iniş ცხოვრება çıkışlarla სავსეა dolu. აღმაფრენითა O და yüzden ne დაღმაფრენით. yapıyoruz? Her şeye ამიტომ rağmen, რას ვაკეთებთ? herkese rağmen მაღლა dimdik აწეული თავით duruyoruz. ვდგავართ. Buradaki მიუხედავად çocuklar da size ყველაფრისა. örnek alıyor, unutmayın. აქაური ბავშვები თქვენგან იღებენ მაგალითს. Serkan. სერქან, ეს უკვე მესამე ბაღია, რომელშიც დღეს გავისეირნე. ლამაზია. Güzel bir yer. ლამაზი ადგილია. İşim bitti მე benim sana მოვრჩი iyi ჩემ gezmeler. საქმეებს, შენ კი ბედნიერი Eda სეირნობა. seninle konuşmaya geldim. ედა, შენთან სალაპარაკოდ მოვედი. მეჩქარება. ედა, Eda beni bir dinler შეგიძლია misin? მომისმინო. Eda. ედა, Kaan'ın yaptıklarının ქაანი yanına დაუსჯელი kâr დარჩება. kalacak. Beni dinlemek იძულებული ხარ მომისმინო. შენი ერთადერთი პრობლემა ჯერ კიდევ ქაანია, არა? ბავშვობაში ძალიან კარგად უგებდით ალბათ ერთმანეთს. გაიყავით პირველი ადგილი შე ჯიბში, რომელი თქვენგანი უფრო ატკენს ქალს გულს. შენთვის არაფერს ნიშნავს ის რომ გეძებდი. აქ რომ მოვედი. Ben mi dedim მე benim გთხოვე მოგეძებნე. Eda ედა გთხოვ, lütfen bir durup beni dinler შეგიძლია misin? გაჩერდე და მომისმინო. არა. Benimle arabayı მანქანაში მაინც ჩამიჯექი, მე წაგიყვან. Taksi ტაქსის çağıracağım. გამოვიძახებ. კარგი, Nasıl istiyorsan. როგორც გინდა..